საღამომ მშვიდობისა ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი მოკლე მიმოხილვა. სამხარეო ადმინისტრაციაში შეკრებილმა რეგიონალური განვითარების საბჭომ ხარის განვითარების სტრატეგიაზე იმსჯელა. Ეს დოკუმენტი უნდა იყოს სხვადასხვა რეგიონების მიხედვით ჰარმონიაში ერთმანეთთან მოყვანილი. Შემუშავებული არის უკვე სპეციალური სახელმძღვანელო რეგიონული განვითარების სტრატეგიის შემუშავებისა. Ჩვენ დღეს მოვახდინეთ ამ დოკუმენტის ასე ვთქვათ პრეზენტაცია. საგაზაფხულო სამუშაოები ჯუბათელებმა ვაუჩერის დახმარებით დაიწყეს. Ușoară, zice, dacă ani n-am văzut, cine n-a făcut, dacă n-am văzut, măcar se bovan. Să zvii că zice, mamă, nu mai știu cum a tăcut, dar sotă, dar adrei de interes, zice, mașii, mă duc la cafe, da, uite. Și vă zic, frate, am avut ce mai zic, da, dar am fost droze, dar să vă zic, o hna. Mecenati, uțhoili, dacă mă rebit, bahui scola, să halis sport, dar baziaps. Ძალიან მიხარია, რომ დღეს ასეთი ფაქტის მომსწრე ვარ. Შესანიშნავი სპორტ დარბაზი გაიხსნა ქვედაბახვის საჯარო სკოლაში და ეს არის ამერიკელი ბიზნესმენის ფრენკ ბეკის დამსახურება. Დიდი მადლობა მას. Იმედია გაგრძელდება ეს თანამშრომლობა და კიდევ უფრო უკეთესი იერსახით დაგხვდებათ ქვედაბახვი მომავალ სასწავლო წელს. გარდამავალი თასის გათამაშებაში ოზურგეთის ლამჩხუთის და ჩოხატაურის მოჭიდავეებმა იასპარეზეს. Am temă bine să facem, pentru că la trist, tavar gama și bășii, ce mi colega Gheorghe Dolidze vă mulțumesc.